არ და როგორ შეგიძლიათ გაატაროთ პარასკევი საღამო და უქმეები ამ შაბათკვირას, ამისთვის არსებობს უკვე ტიკიჯი, რომელიც არაჩვეულებრივ არჩევანს გდავაზობთ და მათგან რამდენიმე მონიშნეს ჩვენმა რედაქტორებმა და დამაბარეს თქვენთვის გადმოსაცემად. შეგვიძლია შემდეგ უკვე ტოპათეულსაც შევხედოთ, რომელიც მხოლოდ BMG-ს მაყურებლებისთვის მზადდება. მაშ ასე, დავიწყოთ დღევანდელი საღამოდან 18 ოქტომბერს ქართველებისთვის კარგად ნაცნობი და საყვარელი არტისტი ფლოიდ ლავინი წარსდგება მსმენელის წინაშე. ფლოიდის მუსიკა მოიცავს ჟანრებს აფრო ტექნოდან და მისი მუსიკაც გამორჩეულია მრავალფეროვნებით, რადგან ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში მან იმოგზაურა მთელ მსოფლიოში, გაეცნო მათ კულტურას და შემდეგ აეს ყველაფერი ასახა მუსიკაში და ამიტომაც ვთვები, რატომ არის ფლოიდ ლავინი ჩემი თანაწამყვანის და ნინი ლონგურაშვილის, ანუ გამორჩეული შემოქმედი და არტისტი. რაც შეეხება შაბათის საღამოს, House of Disco ბრუნდება. ეს არის 80-90-იანი წლების ენერგიული მუსიკით სავსე საღამო, რომელიც პულმანში გამართება, სადაც DJ აკი და გიორამიშვილი დაუკრავენ. ასევე უკვე ხვალ 19 ოქტომბერს, მხოლოდ BTU სტუდენტებისთვის გამართება ღონისძიება არქივის მულტიფუნქციურ სივრცეში. საღამოზე კარი 22 საათზე გაიხსნება და სტუდენტებისთვის Tobacco Twin და სხვა მუსიკოსები დაუკრავენ. შაბათის საღამო დატვირთულია, კიდევ ერთ ღონისძიებას 13 მასპინძლობს. ხვალ 19 ოქტომბერს Moonlight Events წარმოგიდგენთ Jane Rice და Danny Fibers საღამოზე მისული სტუმრების წინაშე. ხუთი საუკეთესო არტისტი წარდგება კლუბ 13-ში და აქედან ორი DJ მთლად ბერლინიდან ეწვია საქართველოს. კვირა დღეს კი ბათუმის ცეკვის ფესტივალი 2024 ტარდება 20 ოქტომბერს შერატონ ბათუმის დარბაზში. ეს გახლავთ ეს ექსკლუზიური საცეკვაო ტურნირი და კულტურული ღონისძიება, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ 7 ქვეყნის წარმომადგენლები, ათლეტები და მსაჯები, რაც მათ საერთაშორისო ღონისძიებად აქცევს. საქართველოში პირველად ცეკვის ტურნირი ჩატარდება ცოცხალი მუსიკის თანხლებით, ბათუმის ჯაზ ბიგ ბენდის ექსკლუზიური შესრულებით და ერთიც ჩემგან 20 ოქტომბერს 12 საათზე სასტუმრო ბილტმორო ოტელ თბილისში გამართება საქართველოს დანების მწარმოებელთა და კოლექციონერთა ასოციაციის მიერ ორგანიზებული ყველაზე გამორჩეული ღონისძიება დანის მწარმოებელთა, მჭედელთა და სხვა ოსტატთა გამოფენა გაყიდვა Knife Show თბილისში. გამოფენა უკვე მესამე წელიწადია იმართება საკმაოდ წარმატებითაც და ხელს უწყობს როგორც სფეროს, ანუ ინდუსტრიას, ასევე ოსტატების პოპულარიზაციას, ახალი და დამწყები მეიარაღეების, მჭედლების, ენთუზიასტების თუ დიზაინერების ფართო საზოგადოებისთვის გაცნობას, რაც საშუალებას აძლევს მათ, რომ სათანადოდ დაუფასოთ ოსტატების გაწეული შრომა და ღვაწლი, გავხადოთ მათი ნამუშევრები, ხელშესახები და ხელმისაწვდომი კოლექციონერებისთვის და მოყვარულთათვის. სამწუხაროა, რომ პაპუნა ოქრომჭედელი ვერ დაესწრება ამ ღონისძიებას.